ნამდვილად, მაგრამ აი ქალაქში რა, ეხა აი აქ რომ მოვატრიალო და ეგეთ რაღაცებში მაგარი ყლეობა გაიჩნია. დავიღალე, თითი მეტკინა. დაიღალე. სვეჩები ეხა გამოცვალე, მე სულ ახალი დავაყენე, ძლივს ვიშოვე. ზუსტად იგივე რაც ქარხნული არ. დიდი მინდოდა, მაგრამ ვერ ვშოულობდი რა. ბიჭო, როგორია, იცი, ჩისტა ვიზუალის თემაა, პრაქტიკულობის თვალსაზრისით ყლეობა. კი, ეგ არის. ეხა რო გითხრა რომ მოსახვევში შეხვალ მოსახვევში შეხვალ და დაიმტვრევი, ეგრე არ არის რა, მაგრამ მანევრირებადი არის. ჩემ ბაიკზე საკმაოდ გრძნობიარე არის რა. აი ზუსტად ის უნდა დავაყენო, რაც წერია. სხვა შემთხვევაში უკვე მანევრზე მაგრა გრძნობ. აი ეხა ჩემზე უკანა მაგაზე არის. უკანა დისკი ეს უნდა დავახო და წინა არის. არ არის, არ შემიშნევია. არიან ძალიან ლამაზი. და ეგეთი მინდა უკანა, პროსტა 1800 დოლარი ჭირდება. კი, ცოცხლე. ბაიკს ნუ არ მოყვა ეგეთი რაღაცები, არ უნდა შევიცვალო. ბიჭო, ხომ არა ეხა ამ ბაიკის დატოვებას ვაპირებ. პლუს როგორც მე მინდა თითქმის ბოლოში გავედი რა, ეხა ეგ დისკი მაყოლებს და ერთი 500 დოლარის პატარა წვრილმანები რა. და წესით მაისში უკვე პოლნი მოხოდილი მეპოვება რა და პროსტა სახლი მექნება სასახლე. სახლი ან ბაიკი. სად დავიძინო რა, გამომაგდებენ. ეგრე ვარ ზუსტად. გარაჟის ტოჩკა მქონდა ერთი და გამევსო იქაც რაღაცეებით უნდა დავალაგო. სახლი ან ბაიკი არჩევანი. ეხლა ყველა ვიცით რომ ეს ავირჩევთ, ხო? ამიტომ სახლი უნდა ვეძებდეთ ხო, მეც აღარ მიტრაკებენ ეხა უკვე შემეშვა. აზრი აღარ არის. ეთქი ბიჭო, ანუ დალევა ეხა მიყვარს, მაგრამ ჩემს ასვავ რა. დისტილერი ვარ, დედამოტყდული, არყის ახდელში საგურამოში მაქვს არყის ახდელი ქარხანა რა. სასმელში ფული არ მეხარჯება მეთქი. თამაში დავთამაშობ, სიგარეტს არ ვეწევი, ვარჯიშობ და ვარჯიშშიც ფული არ მეხარჯება. ერთი ერთში მარკეტ. მაქვს და წასასმენსაც არ ვყიდულობ ბიჭო, არ მევასება რა. კი, აი დროს იგი რო ტიპები რო არიან, ხო, აზრი რაღაც 500 დოლარებსო იმაში აძლევი ფერსასმენში და რაღაცას, მაგ 500 ლარად მივდივარ ორი წლის მას ვყიდულობ ვაგზალზე და ბაზარი არა. რა გამიტრაკით ჩემი დედა ვატირე, მეთქი ერთსა 15 ლარიან შამპუნს ვიყიდი მთელი წელი მყოფს მეთქი და დამანებე თავი შვიდი ერთში. მე შამპუნს არ ვიყიდ. იაფად გამოდის მაშინ. მივალ ეხლა რომ სვენი ტილოთი ეგრევე რა, მაგიდის ტილოთი ეს. ერთი 1800 დოლარი დისკში გადამახდევიდეთ, ხო? რა და მეთქი ტანის გელებს და იმებს მე არ ვყიდულობ. ფულს საჭმელს არ გაკლებთ მეთქი და რა გინდათ ჩემი დედა შემეშვით მეთქი. მაგრამ 1800 დოლარის გადახდა დისკში მაინც ვერ არ იკაკიდება. მაგრს რა უნდა ქნა, ერთი ნული უნდა მოაკრო და იქ ამ მხარე აღარ აქვს რა. ბიჭო, ეხა არის 300 დოლარიანი ფასდაკლება მაგ დისკზე. ანუ 1200 რაღაცა დოლარის მაგივრად ღირს 960 დოლარი თუ რაღაც. მაგრამ ერთი მაგდენი ზუსტად გიждდება წონა და გამბაჟება. 28 კილო არის. საიდან მოგაქვს? ებაი ამერიკიდან. ეს პოლონეთში ნახე, აბა იქ თან ტრაილერებით ჩამოგვთხოვე გამბაჟების გარეშე. წონის ასი ვაფშე პოლონეთში კი არა ბიჭო, კალიფორნიის გარდა არსად არ არის ეს დისკი. იმენა კალიფორნიის წარმოება არის, იმენა მექსიკელი ჩიკანოებისთვის. ჩინური ვარიანტი ამ დისკის არ არსებობს რა, ერთი კომპანია უშვებს მარტო. ხო და აი ეს არის როგორ, იცი, აი ებაიზეც ეხლა დისკებს და რამდენი წელია ვეძებ ხო და რაღაცა. აი ამას უწერია იმენა top quality რა, აი high quality და რავი, აი quality ხო რა, აი იცოცხლე, ძალიან.